ყოველდღურად დილიხანიან მუშაობ იმისთვის, რომ მეთამაშა მაღალ დონეზე ეს ტურნირი და ბედნიერი ვარ თუ ცოტათი მაინც დავეხმარე გუნდს წარმატების მიღწევაში. თბილისში ვიდეოები ნახე რაც ხდებოდა და ძალიან ბედნიერი ვარ იმის გამო, რომ ქართველი არის ისე გაერთიანდა და კიდევ ერთი სიხარული ვაჩუქეთ მათ. ჩემი აზრით ესპანეთი ერთ-ერთი ფავორიტია ამ ტურნირის და ყველაზე კარგი გუნდია. თავისი მაღალი დონის შემსრულებლებით, ბევრ მათგანს ვიცნობ, ბევრ მათგანს პირადად ვეთამაშე და მაქვს გამოცდილება მათთან თამაშის. და ვეცდები, რომ როგორც ეს სამი თამაში, ისე ვითამაშო კარგად და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ერთსასწაული მოვხდინოთ. პორტუგალიის ნაკრები არის ერთ-ერთი ფავორიტი და უმაღლესი დონის ნაკრები და წარმოუდგენლად შეიძლება ჩათვლილიყო თამაშის წინ, რომ მათი დამარცხება იყო ერთადერთი შანსი ჯგუფიდან გასვლის, მაგრამ ეს მოახერხეთ და ალბათ ეს თავდაჯერება და ეს მუხტი, ეს ემოციური ფონი თან უნდა წავიღოთ ყველაფერი ესპანეთთან თამაშის წინ და ესპანეთის ნაკრები არის ყოველთვის გამორჩეული გუნდი თავისი გამოცდილებით, აქვთ გამორჩეული ფეხბურთელები, განსხვავებული სტილი აქვთ თამაშის და მათთან სათამაშოდ რა თქმა უნდა გჭირდება მაქსიმალურად შევასრულოთ მწვრთნელის დავალებები, მაქსიმალურად მოემზადოთ ამ თამაშისთვის. ამ ტურნირზე ალბათ ყველა ნაკრებს, რომელსაც ვეთამაშებით, ჩვენთვის პირველ რიგში არის ეს შეძენილი უდიდესი გამოცდილება და რა თქმა უნდა შემოწმება საკუთარი თავის თუ სად შეგვიძლია ვიყოთ და რაზე შეგვიძლია ვიფიქროთ. დავინახეთ, რომ შეგვილია ასეთი დონის გუნდებთან თანაც ვითამაშოთ და მოვიგეთ კიდევაც და ვფიქრო ფეხბურთში შეუძლებელი არ არის არაფერი. რა თქმა უნდა უკვე ჩაიარა მაგ თამაშმა და უნდა მოემზადოთ კონკრეტულ მეტოქეზე ესპანეთზე და გავაგზავნოთ კონკრეტულად ესპანეთისთვის ადება. რა თქმა უნდა ყველასთვის ძალიან დიდი გამოცდილება იყო და რა თქმა უნდა ყველა ფეხბურთელს უფრო მეტი თავდაჯერებულება იქნება იმისთვის, რომ სასრულის შედეგი ვაჩვენოთ.